საქალაქო სასამართლოში ყოფილი პრემიერ-მინისტრი ზურაბ ჟვანიას და რაულ უსუპოვის გარდაცვალების საქმეზე დღეს მოწმეების დაკითხვა გაგრძელდა. დაიკითხა ბრალდების ორი მოწმე, რომლებიც ზურაბ ჟვანიას და რაულ უსუპოვის გარდაცვალების პერიოდში შინაგან საქმეთა სამინისტროს კახეთის სამართლოში ექსპერტ-კრიმინალისტებად მუშაობდნენ. მათ დაადასტურეს, რომ რაულ უსუპოვს მკერდის არეში ნაჩხვლეტი ჭრილობები აღენიშნებოდა. სასამართლო პროცესის დაწყებამდე ბრალდებულმა ლევან ჩაჩუამ მოსამართლეს შუამდგომლობით მიმართა, რომ საქმეს ნეთმტკიცებად დაერთოს ის პერანგი, რომელიც გარდაცვლილს ექსპერტიზის ჩატარების შემდეგ გადასვენების დროს ეცვა. მოსამართლემ იმ მოტივით, რომ ეს პროცედურის დარღვევა ბრალდებული შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. ის ცნობილი იყო ამ ტანსაცმლის არსებობის თაობაზე. ისინი გაცნობილი იყვნენ ამ ტანსაცმლის ამოღების თაობაზე საპროცესო დოკუმენტებს და ქონდათ ამის შესაძლებლობა და სწორედ დღეს, როდესაც ჩვენ ვართ მტკიცებულებთან გამოკვლევის ეტაპზე, ამ შუამდგომლობის დაყენება ეს იყო საპროცესო ნორმების უხეში დარღვევა. სწორედ ამან შეიხედა ჩვენი პოზიცია და სასამართლომ გაიზიარა პერანგი, როგორც ასეთი ჩვენამდე მოღწეული არ არის. და ამ პერანგზე ექსპერტიზა ჩატარებული არ არის და ჩვენთვის ცნობილი არ არის აქამდე, არ იყო. კანონში არის, რომ იმ შემთხვევაში თუ დაცვისათვის არ იყო, ამ ხარისათვის არ იყო ცნობილი და უშინდელი ჩვენებიდან გამოვლინდა ეს რაღაც ახალი არსებითი გარემოება, ამან განაპირობა ლევანის როგორც პროფესიონალური ექსპერტისათვის, რომ წარმოდგენილი ყოფილიყო ეს პერანგი და დათვალიერებული ყოფილიყო შეუიარაღებელი თვალით.